კიდევ ერთხელ მოგესალმებით. უყურებთ ქრონიკას 9-ზე, მე ქეთევან გრიგორაშვილი ვარ. ოკუპირებულ ტერიტორიებზე შექმნილ ვითარებაზე, მძიმე ჰუმანიტარულ მდგომარეობასა და რუსეთის მიერ საერთაშორისო სამართლის ნორმების შეუსრულებლობაზე იქნება საუბარი შვეიცარიაში. მხარეები ჟენევის მოლაპარაკებების 55-მე რაუნდზე იკრიბებიან. კვალძალაშია დავით ბაშარულის, გიგა ოთხოზორიასა და არჩილ ტატუნაშვილის მკვლელობის საქმეებზე მართლმსაჯულების დაუყოვნებლივ აღსრულების საკითხი. ასევე იძულებით გადაადგილებული ადამიანების ღირსეულად დაბრუნება საკუთარ სახლებში. Canonul borderizăția, canonul dacă au bebi, etnicuri nici nici ce zguduas, cu asta am mărtul lebi, tic nebe, șobliuri nici ce zguduas, tu gadat glebi ce zguduas, da, se șem de ghe scola, perisina am dulești, am sahure beirt mizan, srata, race izleba, mi-a se tocat didi, o zețul la cartul de delegația ze, da, urat greba, gadat anilic nas, usap trebuie bisa i trebuie dan, expunctia nici ce tahue bise strule bidan, im zime ponze, romelice, helonura, da, mizan mi-a mărtul la dupros. Sorat mizan martulad ikneba okupirebul teritoriebs. Tavari rats aris sakartvelosvis da ase vtkat tavari sizlieri pirveli rikshi es aris saertashorisho sazogadoebis mtkitse mkhardaqera da tlianat sakartvelosuli konfliktan mimartebashi saertashorisho sazogadoebis aktivuri chartuloba. Shesabamisad qvela is ganzkhadebebi zhan mishnolovania, saertot pozitsionireba chveni partnerebis zhan mishnolovania da am kontekstshi kidev ertkhel khas gausvamdi zarmatebul ministerialebs მილიცი როგორც ეუთოს ასევე ნატოს პარტნიორებში სულ რამდენიმე დღის უკან. საქართველოს ნატოს ერთ-ერთი ყველაზე ახლო პარტნიორია და ამას ბევრი მიზეზი აქვს. ეს განცხადება სამხრეთ კავკასიისა და ცენტრალურ აზიაში ნატოს გენერალური მდივნის სპეციალურ წარმომადგენელს ეკუთვნის, რომელიც ხავერ კოლომინამ საქართველოს სტრატეგიისა და განვითარების ცენტრის მიერ ორგანიზებულ ონლაინ დისკუსიაზე გააკეთა. მისი თქმით, საქართველოს სამი ასპირანტი ქვეყნიდან არის ერთ-ერთი, რომელმაც წლების განმავლობაში მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა ნატოს ოპერაციებში. ამასთან კოლომინამ აღნიშნა, რომ ბოლო თვეებში საქართველოსთან პოლიტიკური დიალოგი ძალიან ნაყოფიერად და ინტენსიურად მიმდინარეობს. Very important ministerial, not because that all of us are can see in the screen. George is one of NATO's closest საქართველოს ნატოს ერთ-ერთი ყველაზე ახლო პარტნიორია და ამას ბევრი მიზეზი აქვს. საქართველოს სამი ასპირანტი ქვეყნიდან არის ერთ-ერთი, რომელმაც წლების განმავლობაში მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა ნატოს ოპერაციებში და ჩვენ გვაქვს ბევრი საერთო გამოწვევა. პოლიტიკური დიალოგი საქართველოსთან ბოლო თვეებში ძალიან ნაყოფიერად და ინტენსიურად მიმდინარეობს. მხოლოდ ბოლო ერთი წლის განმავლობაში ნატოს ესტუმრა საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი და ასევე თავდაცვის მინისტრი ჯუანშერ ბურჯულაძე. ჩვენ მუშაობთ საქართველოს ნატოს კომისიის ჩარჩოში, რაც თავისთავად არის მნიშვნელოვანი, რადგან ნატოს მხოლოდ რამდენიმე პარტნიორს აქვს სპეციფიკური პლატფორმა ნატოსთან თანამშრომლობისთვის. არ არსებობს პარტნიორობისთვის გამიზნული ინსტრუმენტი, რომელიც საქართველოს არ აქვს. თბილისის მთავრობას საკრებულო დღეს დაამტკიცებს. დედაქალაქის მერმა კახაკალაძემ 10-ვე რაიონის გამგებლობის კანდიდატები უკვე წარადგინა. მათგან 4-ია თანამდებობას პირველად დაიკავებს, 6 მათგანს კი გამგებლის გამოცდილება უკვე აქვს. როგორც საკრებულოს უმრავლესობის წევრები აცხადებენ, კალაძის გუნდს ქართული ოცნებიდან სრული მხარდაჭერა ექნება. საკრებულოს სტომაზე თბილისის მერი წარმოგვიდგენს თბილისის მთავრობის შემადგენლობას დასამტკიცებლად. ესენი არიან ვიცემერი, მერის მოადგილეები, საქალაქო სამსახურის უფროსები და გამგებლები. რასაკვირველი არიან როგორც ძველი, ასევე ახალი სახეები. ამ შემადგენლობამ შეიძლება ითქვას, რომ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები მიიღო და მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები შეიმუშავა ჩვენი ქალაქისთვის. ჩვენი მთავარი მიზანი არის ვიმუშაოთ ისევ და ისევ ამ ქალაქისთვის და ამ ქალაქის მოსახლეობისთვის. მოვა ოპოზიცია იმუშავებს, დასვავს კრიტიკულ, თუნდაც წავედ კრიტიკულ შეკითხვებს, მაგრამ გამოთქვავს გარკვეულ მოსაზრებებს ქალაქთან დაკავშირებით. ჩვენ ამას მივიღებთ, თუ ის მისაღები იქნება, კომპეტენტური იქნება. მმართველ პარტიაში მიაჩნიათ, რომ ნაციონალური მოძრაობა დაშლის ზღვარზეა. ნიკამელიას განცხადება ქართულ ოცნებას იმის თქმის საფუძველს აძლევს, რომ მიხეილ სააკაშვილი თავისივე პარტიისთვის ტვირთად იქცა. ცნობისთვის ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარემ თქვა, რომ ჯერ ხელისუფლება უნდა დაამხოს და მხოლოდ ამის შემდეგ იქნება შესაძლებელი სააკაშვილის პატიმრობიდან გამოხსნა. ამ პარტიაშიც კი ხვდებიან ზოგიერთები, რომ არ შეიძლება მხოლოდ რადიკალური პროცესებით მართავდე პოლიტიკურ საკუთარ პარტიას. გამომდინარე აქედან, დანარჩენმა პარტიებმა ეს მაინც უნდა დაინახონ, რომ თავად ნაციონალურ მოძრაობაში არის აშკარა უკვე დაპირისპირება. გამომდინარე აქედან, რომ ნიკამელი აანონსებს, რომ ჯერ უნდა ხელისუფლება შეცვალოს და მერე სააკაშვილი განთავისუფლდეს.
Opozitsia sakonstitutsio tsvrilebebis shastorebul variants aremkhroba da sarchano barieris daatsevas itkhos. Kartulotsnebashi ki amboben rom sakonstitutsio tsvrilebebze konsultatsiebistvis mati oponentebis saparlamento sakmianebas unda daubrundnen. Amjerat sadao xteba barieris daatsevis saketqi da is chanatseri romelis gulisxmobs rom srulat proportsiuli sarchano sistema da shemtsirebuli barieri momdevnu archenobis dros unda amokmedtes. Ჩვენ მოვითხოვთ რომ ის ვალდებულება რაც აიღო ქართულ მოწნებ რომ მიიღებდა საკონსტიტუციო რეფორმას მიიღოს ეს საკონსტიტუციო პაკეტი და ჩვენ ხარს დაუჭერთ დაბალ ბარიერსაც უფრო დაბალი იქნება ეს ბარიერი მით უკეთ ის ეს საკონსტიტუციო ცვლილება ჭირდება არა რომელიმე პარტიას დაბალი პროცენტი რომ პარლამენტში იყოს და პარლამენტში ყოფნა არ არის თვითმიზანი ეს ჭირდება ქვეყანას რომ იქნება დასტაბილურდეს ქვეყანა მრავალპარტიული პარლამენტის არსებობის პირობებში ოპოზიცია ითხოვს რომ ის არ შეუდგება საპარლამენტო საქმიანობას ისინი ითხოვენ იმას რომ მუდმივად უსაქმოდ იყვნენ და მხოლოდ ერთ რაღაცას ითხოვენ ეს არის რომ ძალაუფლებაში აპრიორი იყვნენ ეს უნდა იყოს და იქნება მხოლოდ მხოლოდ ურთიერთ თანამშრომლობის შედეგი სხვა შემთხვევაში ქართულოსნებას აქვს მიღებული უკვე ის გადაწყვეტილება რომ 2024 წელს ჩატარდება ევროპული სტანდარტით არჩევნები სრულად პროპორციული მომავალი წლის სახელმწიფო ბიუჯეტი დეკემბრის ბოლოს დამტკიცდება. მთავრობამ მთავარი ფინანსური დოკუმენტის გადამუშავებული ვარიანტი კანონმდებელთა შენიშვნების გათვალისწინებით ისევ პარლამენტს დაუბრუნა. ჯარი, პოლიცია, მასწავლებლები, სკოლის ადმინისტრაცია, მანდატურები, სოფლის ექვთნები, სასწრაფო თანამშრომლები, საჯარო სექტორში დასაქმებულები. ყველა მათგანის ანაზღაურება იზრდება. იანვრიდან მოიმატებს პენსიას. მოსახლეობის სოციალური მხარდაჭერა და ეკონომიკის განვითარება მთავრობის მიერ მოძებული ფინანსური რესურსი ამ ორ მიმართულებას მოხმარდება. მომავალი წლის ბიუჯეტი გათვლილია საგარეო ვალის შემცირებაზე 60%-დან 51%-ამდე. პენსიონერებს ბუნებრივია 260 ლარიდან 360 ლარამდე არის ასე ვთქვათ სხვადასხვა ჯგუფებში ზრდა. ასევე შეჭირებულთა ოჯახებს, სადაც არასრულ წონებს ყავს, გაუორმაგდა. ვეტერანთა მიმართულებით 5ჯერ არის გაზრდილი ყოველთვიური შემოსავალი და ასე შემდეგ. მიმდინარე კვირაში საკანონმდებლო ორგანოში ონლაინ კაზინოებთან დაკავშირებით კანონპროექტის ინიცირება იგეგმება. პრემიერ-მინისტრის ინიციატივით ონლაინ კაზინოების მფლობელებისთვის გაიზრდება გადასახადები, აიკრძალება რეკლამა და ბარიერი 25 წლამდე აიწევს. კანონპროექტის განხილვა სავარაუდოდ მიმდინარე წლის ბოლომდე დასრულდება და ცვლილებები ძალაში 2022 წლის იანვრიდან შევა. ეს იყო გამოწვევა, რომელიც ჰქონდა ჩვენს ქვეყანას. მე ვიტყოდი, რომ ჩვენს მოქალაქეებს ახალგაზრდა თაობას განსაკუთრებით და აღნიშნულმა არაერთი ჩვენი მოქალაქის ცხოვრებაზე პოვა ძალიან ძიმე ასე ვთქვათ შედეგი. შესაბამისად ეს არის მხარდასაჭერი და ამოდროულად ძალიან კარგი სამართლიანი და ვფიქრობ ძალიან გონივრული გადაწყვეტილება, რაც არის უდაოდ მისასალმებელი. ზუგდიდი მესტიის დამაკავშირებელ გზაზე ავტომობილის მოძრაობა ნაწილობრივ აღდგა. გვიან ღამემდე ადგილზე გეოლოგები მუშაობდნენ, რომლებმაც დღეს სპეციალური დასკვნა უნდა გამოაქვეყნონ უკვე გზის სრულად აღდგენასთან დაკავშირებით. ადგილზე იმყოფებიან საგზაო დეპარტამენტის და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები. ასევე მობილიზებულები არიან მაშველთა ჯგუფები, რომელთა დახმარებით სვანეთიდან გადაუდებელი საჭიროების მქონე მოქალაქეები გადმოდიან. ცნობისთვის მესტია ზუგდიდის დამაკავშირებელი საავტომობილო გზის 53 კილომეტრზე კლდე გუშინ დღის პირველ ნახევარში ჩამოიშალა. ნაწილობრივ გაიხსნა საავტომობილო გზის ჩახერგილი მონაკვეთი და ავტომანქანებს უკვე თავისუფლად შეუძლიათ გადაადგილება უსაფრთხო. დამატებით იქნა ჩამოყვანილი მძიმე ტექნიკა, დარჩენილია გარკვეული ნაწილი მზის ძალამდე დიდი, ესე იგი კლდის დიდი მოცულობა, რომელზეც გეოლოგები შემოწმებენ და შესაბამის დასკვნას დადებენ მის გაშლასთან დაკავშირებით. ამ წუთებში უკვე აღდგენილია ნებისმიერი სახის ტრანსპორტის გადაადგილება შესაძლებელია. შესაბამისად შეფერხება არცეთ მგზავს და ავტომობილს არ გააჩნია. თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით 15 წლის მოზარდის განზრახმკვლობის და განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის შეუტყობინებლობის ფაქტზე ორ არასრულწლოვანს აღყვეთილი ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდა. ადვოკატი დაცვის ქვეშ მყოფისთვის პატიმრობის შეფარდების გადაწყვეტილებას არ იზიარებს, რასაც არ ეთანხმება საქმის პროკურორი, რომელიც ამბობს, რომ ბრალდების მხარეს შუამდგომობა დააკმაყოფილდა, რადგან არსებობდა ახალი დანაშაულის ჩადენის მოწმეებზე ზემოქმედების და მიმალვის საფრთხე. მომდენო სასამართლო სხდომა საქმე
საქმეზე 6 იანვარს დაინიშნა. ჩემი დაცვის ქვეშ ყოფის მიმართ აკონძონების სახთ პატრონობის გამოყენებაზე ამ გადაწყვეტილებას ვერ დავეთანხმები. იქიდან გამომდინარე, რომ რეალურად არანაირ საფუძველი ამ გადაწყვეტილებისთვის არ არსებობდა, მან სრულად მიაწოდა ყველა ინფორმაცია, რაც გააჩნდა. ჩვენი ასე ვთქვათ, სურვილით გამოვხატეთ, თანამშრომლობის სურვილი ოფიციალურად მიმართეთ განცხადებით საგამოძიებო ორგანოს, რომ მომხდარიყო მისი დაკითხვა და ის გარემოებები დაგვეფიქსირებინა ჩვენებაში, რომლის შესახებაც მას შეეძლო ესაუბრა. სასამართლომ სრულად გაიზიარა ბრალდების ხარის შუამდგომლობა დასაბუთების ნაწილში. ბრალდების ხარის მიაჩნია და მიაჩნდა წარმოდგენილ მტკიცებულებებით, რომ ბრალდებულების ორივე არასოწოვანი ბრალდებულის მიერ ხრიდან არსებობს ახალი დანაშაულის ჩადენის მომეტებული საფრთხე, ასევე მოწმეებზე ზემოქმედების საფრთხე და ასევე მათ შორის მიმალვის საფრთხე. სასამართლომ აღნიშნული სრულად გაიზიარა და მიიჩნია, რომ ამ ეტაპზე უნდა იყოს ორივე არასოწონის მიმართ გამოყენებული პატიმრობა. დღეს უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს ხდომა დაგეგმილი იმშველებენ არსებულ ეპიდემიურ მდგომარეობასა და რეგულაციების აღსრულების მექანიზმებზე. ქვეყნაში მწვანე პასპორტების ამოქმედების შემდეგ ობიექტების მონიტორინგს შრომის ინსპექტირების სამსახური მთელი ქვეყნის მასშტაბით აწარმოებს. ბექაფერაძის ინფორმაციით, ობიექტებზე პირველი ინსპექტირება სარეკომენდაციო ხასიათისაა, თუმცა რამდენიმე შემთხვევაში სანქციების გამოყენებაც გახდა საჭირო. დაახლოებით 2000-მდე კომპანია იქნა შესწავლილი ჩვენს მიერ. შრომის ინსპექცია მთელი ქვეყნის მასშტაბით უკეთებს მონიტორინგს ამ პროცესს. ძირითადად პირველი ინსპექტორები იყო მეტწილად სარეკომენდაციო ხასიათის, ვინაიდან ორიენტირებული არ არის შრომის ინსპექცია ჯარიმაზე, არამედ არის პრევენციაზე. შესაბამისად უმეტეს მათგანს გავეთით, ჩვენ უმეტესი მათგანის მიმართ განახორციელეთ სარეკომენდაციო ხასიათის მითითება. სამწუხაროდ დაახლოებით 5-მდე შემთხვევაში მოგვიწია სანქციების გამოყენება. სპეციალისტების თქმით, საქართველოში ეპიდემიური ვითარება კვლავ რთული და საყურადღებოა, რაც მათივე განცხადებით ვაქცინაციის ტემპის დავარდნის პირდაპირ პროპორციულია. ექიმები ამბობენ, რომ აცრის დაბალი მაჩვენებელი ინფიცირების მატებასა და სიკვდილიანობის მაღალ სტატისტიკაში აისახება. რეკომენდაციები უცვლელია ვაქცინაცია და რეგულაციების სრულად დაცვა. სამწუხაროდ ვაქცინაციის ტემპის ესეთი მკვეთრი ზრდა ბოლო პერიოდის განმავლობაში კვლავ და კვლავ არ შეიმჩნევა, რაც პირდაპირ პროპორციულად აისახება ჩვენ ქვეყანაში ახალი შემთხვევების მატებასთან და შესაბამისად სიკვდილიანობის მაღალ ციფრებთან. ირნათლად შევასრულოთ ყველა ის რეკომენდაცია, რაც მოწოდებული არის ინფექციის გავრცელების თავიდან ასაცილებლად. ეპიდვითარება კვლავ რთული რჩება, ათეულობით გარდაცვლილის ფონზე, ასობით ინფიცირებულის ფონზე. ეს არის შედეგი აუცრელობის და რეკომენდაციების უგულებელყოფის. მდგომარეობას კიდევ ამძიმებს სეზონური გრიპები, რაც თავის მხრივ დამატებით პრობლემას და დამატებით სამედიცინო სექტორის გადატვირთვას გამოიწვევს. ციციშვილის ბავშვთა ახალ კლინიკაში კვლავ მიმართვის მაღალი მაჩვენებელია, თუმცა ბოლო კვირის განმავლობაში განსაკუთრებული ზრდა არ დაფიქსირებულა. როგორც კლინიკის დირექტორი ამბობს, მათ ჯერჯერობით აქვთ დამატებითი პაციენტების მკურნალობის რესურსიც. პირველი, რაც შეეხება კლინიკის მომართვიანობას, ნაშვრდება მაღალ ციფრებზე, თუმცა კლინიკაში არის რესურსი პაციენტების მიღების. ამ ეტაპზე 11 პაციენტი მკურნალობს, აქედან 16 იმყოფება ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში. რაც შეეხება მდგომარეობას, განსაკუთრებულ მატებას ბოლო კვირის განმავლობაში ადგილი არ ჰქონია. მაღალია მომართვიანობა, თუმცა მატების ტენდენცია არ არის ამ ეტაპზე. საქართველოში ჯამში კორონავირუსის 867,071 დადასტურებული შემთხვევაა. მათ შორის გამოჯანმრთელებულია 809,820 ადამიანი. გარდაცვლილია 12,407. სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ არის 6,455 მოქალაქე. კლინიკურ სასტუმროში კი იმყოფება 1,121 ადამიანი. ვირუსის დადებითობის მაჩვენებელი დღიური 6.98%. ქვეყნის მასშტაბით სულ აცრილია 2,228,070 ადამიანი. უცხოეთის სიახლეებით განაგრძობთ გამოშვებას COVID სტატისტიკის ზრდის შესაკავებლად. იტალიაში COVID რეგულაციები უკიდურესად გამკაცრდა. ეგრეთ წოდებული მწვანე პასპორტის წარმოდგენა კაფე-ბარების, რესტორნების, კინოთეატრების და სპორტული დარბაზების გარდა საზოგადოებრივ ტრანსპორტშიც სავალდებულო გახდა.
Coronavirus-ის შემთხვევების ზრდის გამო საფრანგეთში ღამის კლუბები ერთი თვით დაიხურება. აკრძალვა 10 დეკემბრიდან ამოქმედდება, განცხადება ამის შესახებ ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა გააკეთა და ისიც აღნიშნა, რომ საჭიროების შემთხვევაში ქვეყანაში დამატებითი შეზღუდვების და ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათის გამოცხადებასაც განიხილავს. COVID რეგულაციების გამკაცრება პანდემიის მეხუთე ტალღამ და ვირუსის ახალი ომიკრონ შტამის გავრცელებამ განაპირობა. Სახალხო ნაძვის ხის ანთებას მილანის დუომოს ტაძრის წინ მოედანზე ასობით მაყურებელი დაესწრო. 24 მეტრის სიმაღლის გრანდიოზული სახალხო სიმბოლო საშობაო ნათურებით, 800 სათამაშოთი და 60 ბაფთით ამორთული. მილანის მთავარი სახალხო ნაძვის ხე ქალაქიდან ჩრდილოეთით მდებარე ჩიტილიონიდან ჩაიტანეს სახალხო მოჭრილი ხის ნაცვლად იქ 10 ძირ ნაცვს დარგავენ. Ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის. ქრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 10 საათზე დაბრუნდება. Imedi's ეთერს კი Imedi's დილა განაგრძობს. Დროებით.